პრეზიდენტი პატიმრებს შეიწყალებს ჯარდებულები ციხეებს ნათლისღების დღესასწაულზე დატოვებენ. მანამდე შეწყალების კომისიამ საქმეებს უნდა გადახედოს და გადაწყვიტოს ვის მისცემს რეკომენდაციას. უკვე 1 საათია ჯგუფი 2014 წლის პირველ სხდომას მართავს. განიხილება 250-მდე პატიმრის საქმე. კიდევ ერთი დეტალი შეწყალების კომისია ძველი დებულებით დღეს ბოლოჯერ ხელმძღვანელებს ახალი კრიტერიუმები ცნობილი მომავალ კვირას გახდება. ვასილ ივანოვ-ჩიქოვანი ჩაბარდება ავლაბრის ადმინისტრაციიდან პირდაპირ ეთერში. ვასილ, რა ტიპის დანაშაულში მჯარდებულ პირებს შეეხება თუ არის ცნობილი შეწყალება და არის თუ არა ამ საქმეებს შორის რომელიმე რეზონანსული საქმე? ამ შემთხვევაში შეწყალების კომისია განიხილავს როგორც ნაკლებად ძიმე, ასევე მძიმე დანაშაულისთვის მჯარდებულ პატიმართა საქმეებს. სულ კომისიაში დეკემბრიდან 1 იანვრის ჩათვლით შევიდა 1000-მდე განაცხადი, აქედან კრიტერიუმებს 250 აკმაყოფილებს და სწორედ ამ 250 საქმეზე მსჯელობს დღეს კომისია. შესაწყალებელ პატიმართა ნუსხა პრეზიდენტს დღის ბოლოს გადაეგზავნება, დოკუმენტს გიორგი მარგველაშვილმა ხელი ნათლისღების დღესასწაულამდე უნდა მოაწეროს. რაც შეეხება კრიტერიუმებს, პრეზიდენტს ასევე უკვე გადაეგზავნა კომისიის განახლებული დებულება. კომისიის წევრები იმედოვნებენ, რომ პრეზიდენტი უახლოეს დღეებში მას დააკმაყოფილებს. დაუბრუნდეთ საქმეებს შორის, ამ 250 საქმეს შორის მოხდა რამდენიმე განსაკუთრებული საქმე. არსებული დებულება კომისიის წევრებს აძლევს უფლებას განიხილოს ის საქმეები, რომლებიც კრიტერიუმებში არ ჯდება, თუმცა თუ კომისიის წევრები შეჯერდებიან იმაზე, რომ ამ საქმეებზე მჯარდებული პატიმრები გადაეგზავნოს პრეზიდენტის შესაწყალებელ პატიმართა ნუსხას შორის, ისინი აუცილებლად მოხდებიან გიორგი მარგველაშვილის მაგიდაზე. განსაკუთრებული შემთხვევა, როდესაც ადამიანი დაიჭირეს ცარიელ ადგილას და დააბრალეს დაუბრალებელი, ვით წინა 9 წლის განმავლობაში რეები ხდებოდა და ვერც წარმოიდგენთ კიდე რეები ხდებოდა საქმეებს რო ჩავხედეთ, მეც გაუგნებული ვარ, ისეთი რამეებია. აი ესეთ საქმეებს განვიხილავთ. არაფერი რომ არ ჩაუდენია და 30 წელი რომ მიუსაჯის, იმიტომ რომ ვიღაცას თავრობაში, წინა თავრობაში ვიღაც არ მოსწონდა. რამდენიმე საქმე არის და მის განხილვას დღეს ალბათ შევძლებთ. არის მაგალითად კეკუტიას საქმე, რომელიც ცნობილია ძალიან კარგად, ის რამდენიმე წელია სასჯელს სიხდის. მერაბ კოლბაიას ჩვენების საფუძველზე, რომელმაც აღიარა, რომ ის ჩვენება იყო ძალადობით და ზეწოლით მიყენებული. ეს არის ერთ-ერთი ამ ტერორისტების საქმიდან. არის ასეთი რამდენიმე საქმე, რომლის განხილვას ვაპირებთ. შეწყალების კომისიის წევრები იმედოვნებენ, რომ პრეზიდენტი უახლოეს დღეებში მოაწერს განახლებულ დებულებას ხელს და უკვე შემდგომ შემოსულ განაცხადებს ისინი განიხილავენ უკვე ახალი კრიტერიუმებით და ახალი დებულებით. შემდეგ ჯერზე შეწყალების კომისია გეგმავს, რომ პრეზიდენტს მჯარდებულთა სარეკომენდაციო ნუსხა გადაუგზავნოს 3 მარტისთვის დედის დღესთან დაკავშირებით, ასევე იგეგმება მორიგი შეწყალება სააღდგომოდ და 26 მაისად. დიდი მადლობა, ეს იყო ვასილ ივანოვ-ჩიქოვანი. თბილისის ბიუჯეტი